Politikaში მეტი ხალხი ჭირდება არა მარტო და არა იმდენად ხალხს, რამდენად ჭირდება პოლიტიკას. Ამაში რესპუბლიკელები დარწმუნებულები ვართ, რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელ ორგანოებში ხალხის სიმცირე არ არის. Ამის მიუხედავად ბუნებრივია, რაც მეტი ხალხი იქნება წარმატებული ხალხი პოლიტიკაში, წარმომადგენლობით ორგანოებში, იქნება ეს პარლამენტი თუ თვითმმართველობის ორგანოები, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მეც მოიგებს პოლიტიკა ამით.